კითხვაზე თუ რატომ იყო რევოლუციამდელი ბავშვი გონება ჩლუნგი პასუხი ყველა მიცის. მაგრამ გამუდმებით რატომ ტიროდა რევოლუციამდელი ბავშვი ამ კითხვაზე პასუხი იშვიათ მოიცეს. საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს დაბაში ლამის დოკუმენტურად ამტკიცებენ რომ ტირილის მიზეზი მხოლოდ ერთი ნაზუკის არ ქონა იყო. სურამს დიდი სახელი ბუნებრივმა კლიმატურმა პირობებმა, ბავშვებისთვის განსაკუთრებულმა ჰავამ და სურამის ციხემ მოუტანა. თუმცა უკანასკნელი რამდენიმე წელია სურამი ნაზუქებთან ასოციაციასაც იწვევს. მართლაც ცენტრალურ გზაზე ერთმანეთის მიყოლებით უამრავი თონია ჩამწკრივებული, საიდანაც ისეთი მადის აღმძვრელი არომატი მოაქვს ქარს, რომ ძნელია გზაზე გამვლელმა მგზავრმა ამ ცდუნებაზე უარი თქოს. ნაზუქი საკმაოდ გავრცელებულია საქართველოში, მაგრამ ასოციაციას მაინც სურამთან იწვევს, რაც ძალიან კარგად შეიძლება გამოყენებული იქნას ტურიზმის განვითარებისათვის. თუნდაც ეს ამოცხობის პროცესი თონე ძალიან ეგზოტიკურია ყველა უცხოელისათვის, ან თუნდაც ქართველისათვის. ასე რომ შეიძლება ამ ყველაფრის გამოყენება, ოღონდ ჭირდება დახვეწა და საჭიროა მისაღები ფორმით მიწოდება უცხოელებისათვის. თუნდაც მიიღონ მონაწილეობა ამოცხობის პროცესში, ეს ალბათ მათთვის ძალიან საინტერესო იქნება. თონეში ძირითადად ჩოტისპურს და ნაზუკს აცხობენ. არავინიცი სად გამოცხო პირველი ნაზუკი, საიდან მოდის მისი სახელი და საერთოდ არის ეს ქართული ნაციონალური კერძი? მაგრამ ამაზე არც მომხმარებელი და არც სურამლები თავს არ იტკივებენ. მთავარია რომ კარგია და საიდან მოდის ვის რა შეაინტერესებს. რატო ყიდულობ სურამულ ნაზუკს? იმიტომ რომ სურამული ნაზუკი მთელ საქართველოშია განთქმული, გემრიელია და ყოველთვის როცა ამ გზაზე ხვდები ვყიდულობ. ნაზუკის შემადგენლობა ერთ შეხედვით ძალიან მარტივია. კვერცხი, შაქარი, კარაქი, რძე, ქიშმიში, მიხაკდარიჩინი და ფქვილი. ბუნებრივი აქ ყველაფერს თან ერთვის ფირმის პატარა საიდუმლოება. რომ არა ეს საიდუმლო არანაკლებად გემრიელი იქნებოდა, თქვათ გორული ნაზუკი, წალენჯიხის ნაზუკი, ახალციხის ნაზუკი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, პური მეპურემ უნდა გამოაცხოსო, ფაქტობრივად ნაზუკსაც იგივეა, მაგრამ მე მაინც ვდედავ, ნახოთ როგორი ნაზუკი გამომივიდა. თუ კი საქართველო გიყვარს, არა, უმჯობესია ისე მეპურემ გამოაცხოს ნაზუკიც და პურიც. ყოველი დილა ახლის მონტანია ბევრის. ამ ბოლო დროს სურამის ნაზუკებზე ხუმრობაც გაჩნდა. თუ სურამში სწრაფად არ გაიარე, ისე იქნება ნაზუკს რომ გაცივდებიო. საბედნიეროდ ნაზუკს ქართული კანონმდებლობა ჯერჯერობით არ ბეგრავს. შესაბამისად არც სალალო აპარატები საჭიროებაა თონეზე. უამრავ ბრენდს იცნობს თანამედროვე სამყარო. კიდევ უამრავი ახალი ბრენდი შეიქმნება. სურამულ ნაზუკსაც როგორც ბრენდს მომავალი ნამდვილად აქვს. მთავარია სწორი მენეჯმენტი და ბლომა ჩაქარი. ცენტრ ფუტბოლ შენთვის ხომ ყოველი დილა.